ხო, სამართლდამცავ ორგანოებს რომ ვიპასუხონ და მოგცეს ზუსტი ინფორმაცია როგორც ამ სამი პიროვნების თაობაზე, ასევე იმ ყველა დაკავებული პიროვნების თაობაზე, რომლებიც იმყოფებიან ჩვენ საჯელახსულებით დაწესებულებებში. Და მინდა გითხრათ ასევე რომ ეს არის აუცილებელი იმისთვის, ეს არის გარკვეულწილად ნაბიჯი, რომ როგორც მინიმუმ ინფორმაცია არსებობდეს და ამ ადამიანების მშობლებმა იცოდნენ მათი შვილების ბედი.